ხმა, რომელსაც ახლა ისმენ, სილბო გომეროა. უნიკალური საკომუნიკაციო სისტემა, რომელიც ლა გომერას პატარა მთიან კუნძულზეა გავრცელებული. ეს ენა არ არის ჩვეულებრივი მეტყველება. ეს არის ადაპტირებული ენა, რომლის მეშვეობითაც ადამიანები ამ კუნძულის ხეობებსა და კლდეებზე ერთმანეთს შორიდანაც ესაუბრებიან. სილბო გომერო დღესაც ისწავლება სკოლებში, როგორც საგანი და იუნესკომ იგი 2009 წელს არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობადაც კი აღიარა. ავტონომია, რომელსაც დავახასიათებ, სავსეა სილბო გომეროს მსგავსი საინტერესო ფაქტებით, რომლებიც მას სხვა რეგიონებისაგან მკვეთრად გამოარჩევს. სწორედ აქაა ესპანეთის უმაღლესი მწვერვალი თეიდე და მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ვულკანური კვლევითი ზონა. მისი მყარი ლავური უდაბნო ნასამ მარსის პირობების სიმულაციებისთვისაც კი გამოიყენა. ეს ადგილი საუკეთესოა ვარსკვლავთმცოდნეობისთვისაც. აქ მუშაობს მსოფლიოს მრავალი ქვეყანა უმაღლესი კლასის ტელესკოპებით. სწორედ ამ ავტონომიის დედაქალაქ ტენერიფეში ტარდება კარნავალი, რომელიც მსოფლიოში მეორე ყველაზე დიდ და სანახაობრივ კარნავალს წარმოადგენს რიო-დე-ჟანეიროს კარნავალის შემდეგ. აქ ერთი დღეც კი საკმარისია ტროპიკული ტყიდან ვულკანურ უდაბნოში გადასასვლელად, ხოლო ვალვიანი ლანზაროტე და სუბტროპიკული ტენერიფე ვიდასტურებენ, რომ თითოეულ კუნძულს თავისი კლიმატი და ხასიათი აქვს. მოგესალმებით. დღეს ესპანეთის კიდევ ერთ საინტერესო ავტონომიაზე, კანარის კუნძულების ავტონომიურ გაერთიანებაზე ვსაუბრობ. იგი მდებარეობს ამავე სახელწოდების არქიპელაგზე, აფრიკის დასავლეთ სანაპირო მხარეს, რომელიც მოიცავს 7 კუნძულს: ტენერიფეს, ლას პალმას, გომერას, ჰიეროს, გრან კანარიას, ფუერტევენტურას და ლანსაროტს. მათი მდებარეობის გამო კანარის კუნძულები ისტორიულად აფრიკას, ევროპასა და ამერიკას შორის დამაკავშირებელ რგოლად ითვლებოდა. მისი მოსახლეობაა 2 მილიონზე მეტი, ამით იგი ევროკავშირის ყველაზე მჭიდროდ დასახლებული საზღვარგარეთული ტერიტორიაა. როგორც ავტონომიურ რეგიონს გააჩნია საკუთარი დროშა და გერბი. ადმინისტრაციული ცენტრია სანტა კრუს დე ტენერიფე და ლას პალმას დე გრან კანარია. ამით იგი ერთადერთი ესპანური ავტონომიური თემია, რომელსაც 2 დედაქალაქი აქვს. გავრცელებული ვერსიით სახელწოდება კანარის კუნძულები სავარაუდოდ მომდინარეობს ლათინური სახელწოდებიდან კანარია ინსულაე, რაც ძაღლების კუნძულს ნიშნავს და ალბათ ამის გამოც არის, რომ მის გერბზე სწორედ ძაღლები არის გამოსახული სხვა ელემენტებთან ერთად. არქიპელაგი მოიცავს მწვანე ზონებს, ასევე ნახევარ უდაბნოებს. კუნძულების მაღალი მთები კი იდეალურია ასტრონომიული დაკვირვებისათვის, რადგან ისინი ტემპერატურის ინვერსიული ფენის ზემოთ მდებარეობს და შედეგად არქიპელაგს აქვს 2 პროფესიონალური ასტრონომიული ობსერვატორია: ტეიდეს ობსერვატორია ტენერიფეზე და როკე დე ლოს მუჩაჩოს ობსერვატორია ლას პალმაზე. კანარის კუნძულებზე პირველი ცნობილი მოსახლეობა იყო გუანჩები, ხალხი წარმოშობით ჩრდილოეთ აფრიკიდან. ისინი კუნძულებზე რამდენიმე 1000 წლეულის წინ მოხვდნენ და ჰქონდათ საკუთარი ენა და საკუთარი ტრადიციები და გუანჩები ცხოვრობდნენ პატარა სამეფოებად, განსაკუთრებით ესე თქვის კუნძულ ტენერიფეზე. ძველი ბერძნებისა და რომაელების წარმოსახვაში კანარის არქიპელაგი წარმოადგენდა ბედნიერ კუნძულებს, ასე მოიაზრებდნენ ისინი თავიანთ აზროვნებაში ზღაპრულ, ხილისა და ნაზი კლიმატის ადგილს, თუმცა მათ მიერ კანარის კუნძულების უშუალო კოლონიზაცია არ მომხდარა. მე-15 საუკუნეში კანარის კუნძულებით დაინტერესდნენ ესპანეთის სამეფოები, განსაკუთრებით კი კასტილია. 1402-1496 წლებში მათ კუნძულები ეტაპობრივად დაიპყრეს. გუანჩებმა მათ მედგარი წინააღმდეგობა გაუწიეს, თუმცა 1496 წელს კანარები საბოლოოდ გახდა კასტილიის ნაწილი. 1982 წლისათვის კანარის კუნძულები გახდა ავტონომიური საზოგადოება და მას აქვს საკუთარი პარლამენტი და მთავრობა, ასევე გააჩნია განსაკუთრებული ეკონომიკური და საგადასახადო რეჟიმი. კანარის ავტონომიის საკანონმდებლო ორგანოა კანარის პარლამენტი.
იგი შედგება საყოველთაო, თანასწორი, პირდაპირი და ფარული არჩევნების საფუძველზე პროპორციული საარჩევნო სისტემით 4 წლის ვადით არჩეული 70 დეპუტატისაგან. პარლამენტის მთავარი რეზიდენცია მდებარეობს კუნძულ ტენერიფეზე, ქალაქ სანტა-კრუზ-დე-ტენერიფეში, ისტორიულ შენობაში. კანარის კუნძულების აღმასრულებელ ხელისუფლებას ახორციელებს კანარის კუნძულების მთავრობა. კანარის კუნძულების მთავრობა შედგება პრეზიდენტის, ერთი ან რამდენიმე ვიცე-პრეზიდენტისა და მინისტრებისაგან. მთავრობის ხელმძღვანელია პრეზიდენტი, იგი აირჩევა კანარის პარლამენტის მიერ, ხოლო როგორც სხვა შემთხვევებში, აქაც მას ოფიციალურად ნიშნავს ესპანეთის მეფე. პრეზიდენტი ნიშნავს მინისტრებს, მთავრობის წევრებს და მთავრობის მანდატის ვადა ემთხვევა პარლამენტის მანდატის ვადას 4 წელს. კანარის კუნძულების ავტონომიის ერთ-ერთი მთავარი განსაკუთრებულობაა ის, რომ მას აქვს მნიშვნელოვანი ფისკალური განსაკუთრებულობა. იგი ფლობს განსაკუთრებულ საგადასახადო რეჟიმს განსხვავებით სხვა ესპანური რეგიონებისაგან. მისი ეკონომიკური და საგადასახადო რეჟიმი არის ფართო სისტემა, რომელიც გულისხმობს დაბალ აქციზებს, დაბალ საბაჟო გადასახადებს, პროდუქციის იმპორტზე ბევრად რბილ წესებს და ასე შემდეგ. უნდა ითქვას, რომ აქ არ მოქმედებს ჩვეულებრივი ეგრეთ წოდებული DGG, გულისხმობ ესპანურ, ასევე ევროკავშირის დამატებითი ღირებულების გადასახადს. კანარებზე მოქმედებს სპეციალური ეკონომიკური ზონა, განსაკუთრებული საგადასახადო რეჟიმი ინვესტორებისათვის. კანარის კუნძულების ერთ-ერთი ყველაზე უნიკალური თავისებურებაა ის, რომ თითოეულ დიდ კუნძულს გააჩნია საკუთარი თვითმმართველობის ორგანო, რომელსაც კაბილდო ჰქვია. კანარის არქიპელაგზე მოქმედებს 7 კაბილდო. გარდა კუნძულების დონის თვითმმართველობისა, თითოეულ კუნძულზე მოქმედებს მუნიციპალიტეტები, სულ 88 მუნიციპალიტეტი. და დასკვნის სახით შემიძლია ვთქვა, რომ კანარის კუნძულები დღეს წარმოადგენს უნიკალურ სივრცეს, სადაც ერთმანეთს ერწყმის ბერბერული ფესვები, ესპანური გავლენა, თანამედროვე მეცნიერება და ბუნებრივი მრავალფეროვნება. არქიპელაგი არა მხოლოდ ტურისტული სამოთხე, არამედ კულტურის, ტრადიციების, ეკონომიკური განსაკუთრებულობის და ასტრონომიური კვლევების ნამდვილი ცოცხალი ლაბორატორიაა. საზღვაო გზები, გუანჩეების მემკვიდრეობა, სილბოგომეროს ენა, ვულკანები და ობსერვატორიები ქმნის რეგიონს, რომელიც ერთდროულად ისტორიულიც არის და თანამედროვეც. მადლობა ყურადღებისათვის. თუ მოგეწონათ ვიდეო, მოიწონეთ იგი, გამოიწერეთ არხი და დაგველოდეთ მალე კანტაბრიას ავტონომიურ გაერთიანებაში შევხვდებით. დროებით.